გამიგზავნე და თავს მოსაკლავად ვიმეტებდი. ჩემი გასაჭირი აუხსენი ჩემი ეჭვები და იმედები პარასკევს პასუხი მომივიდა. ვაიმე დედო უკეთო, დაბერებულ ხარო გნოლივითა, ცოლ-შვილს მიხედეო უბედურო. თეთრად გავატანე პარასკევს, ფიქრში გავატარე შაბათი. თავმოჭრილი ვარ ხო დავასხვენი, ჰოდა თავის მოკლაც დავაპირე, მოვიდა მეორე ორშაბათი, ისევ შემეფეთა ეს უღმერთო ელვამ და მიარა კოჭებამდე დილა მშვიდობისას გისურვებთო. მე აქ თავს მომკვლელი ვარ. უნდა სხვანაირად.